საავტომობილო გზების სამინისტროს საინჟინრო კორპუსი, როგორც არის მისი ოფიციალური დასახელება, აშენების იდეა გაჩნდა 67 წელს, როდესაც გაიცემა მიწის ნაკვეთის გამოყოფის ძალება. Giorgi Chakhava, სამინისტროს თანამშრომელი იყო. იგი იყო როგორც მთავარი არქიტექტორი, ასევე მინისტრის მოადგილე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ამ შენობის აგების ისტორიაში. იმიტომ რომ Giorgi Chakhava იყო როგორც დამკვეთი, ასევე შემსრულებელი, რამაც ძალიან ხელი შეუწყო თვითონ მთელი პროექტის რეალიზებას. ასევე აუცილებელია რომ აღვნიშნოთ მასთან ერთად მუშაობდა ზურაბ ჯალაღანია, თანაავტორი და ორი ინჟინერი, რომელთა წვლილი ძალიან მნიშვნელოვანია ამ შენობის განხორციელებისთვის. Ადგილით შერჩეული იყო თვითონ ბატონ გიორგი ჩახავას მიერ, რომელსაც უნდოდა ქალაქის განაპირას ისეთი სივრცე, რომელიც არ იყო დატვირთული სხვა არქიტექტურული ობიექტებით. ეს რამდენიმე ნაშრომშიც ნახსენებია, რომ მისი მთავარი შთაგონება იყო საქართველოს ბუნება და ზოგადად ბუნება და ტყე, სადაც ხეები მიწიდან ზევით არის აზიდული და მისი ეს ვარჯები, ანუ ტოტები ჰორიზონტალურად ვითარდება და სივრცეს ტოვებს ღერცსა და ვარჯებს შორის. უნდოდა რომ ნაგებობას მინიმალური სივრცე დაეკავებინა მიწაზე და უფრო ჰაერში ყოფილიყო აზიდული, რაც ნამდვილად გამოუვიდა და მიაღწია ამ თავის იდეას. Проекте მუშაობა, სადაც 5 წელი გაგრძელდა, 72 წელს დაიწყო მის მშენებლობა და დასრულდა 75 წელს, ხოლო 76 წელს უკვე დაიწყო ფუნქციონირება და სიცოცხლე ამ შენობამ. ეს იყო ერთ-ერთი პირველი ნაგებობა ამ პერიოდიდან, ანუ საბჭოთა მოდერნიზმის პერიოდიდან, რომელსაც მიენიჭა ძეგლის სტატუსი ჯერ კიდევ 2007 წელს. ჩემთვის პირადად ეს პროექტი განსაკუთრებულ ემოციას იწვევს, იმიტომ რომ ბუნებასთან და ლანდშაფტთან ეგეთი სწორი თანხვედრა, როგორიც არის ეს პროექტი, იმ პერიოდში ძალიან იშვიათი იყო. გააკეთეს რელიეფთან ძალიან სწორი თანხვედრა, იმიტომ რომ მიწაზე მინიმალური ფართი აითვისეს და ბადის ფუნქციის მიხედვით განავითარეს მთელი შენობა. რაც თავარი დავალება არის ჩემთვის როგორც არქიტექტორისთვის, როდესაც გარემოში აპროექტებ შენობას, ყველაზე დიდი მნიშვნელობა ალბათ მაინც ენიჭება გარემოსთან თანხვედრას. სამი ძირითადი ღირებულება, რომელიც ჩემთვისაც როგორც არქიტექტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არის ბუნებასთან სწორი თანხვედრა არქიტექტურის დამკვეთის ფუნქციის განსაზღვრა, ისე რომ არქიტექტურამაც გამოხატოს შენობის ფუნქცია და ის რომ მინიმალური მიწასთან შეხებით შეძლო ამ ხელა ფორმის და მასიური შენობის ისე გადაწყვეტა, რომ ბუნებასთან კონფლიქტში არ მოხვიდა და პირიქით ჰარმონიაში იყოს, საუკეთესო ნიმუშია ალბათ ეს შენობა არქიტექტურაში, რომელზეც დღემდე ლაპარაკობენ. ნიუ-იორკის მომაში თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში მოეწყო გამოფენა Transformations in Modern Architecture, რომელიც ზუსტად ამ პერიოდის არქიტექტურას ეძღვნებოდა და გამოიფინა ამ შენობის ფოტოც. ოღონდ საინტერესო ფაქტია, რომ არ იყო ავტორი მითითებული. როდესაც ბატონმა გიორგი ჩახავამ წლების შემდეგ მიიღო წერილი ამ გამოფენის კურატორისგან, არქიტექტისგან, ის უყვება, რომ ბევრი წელი ეძებდა ამ შენობის ავტორს, იმიტომ რომ მან მიმართა ცენტრალურ არქიტექტორთა კავშირს მოსკოვში და იქიდან ვერ მიიღო ვერანაირი ინფორმაცია ამ შენობის თაობაზე და ეს ძალიან საინტერესოა, რომ ესეთი დაფასება მოხდა, მაგრამ არ იცოდნენ ვინ არის ავტორი. ეს შენობა განხორციელდა საქართველოში, ანუ პერიფერულ რესპუბლიკაში, მოდით ასე ვთქვათ, ხო, და არა ცენტრში. ეს არ მოხდა მოსკოვში, ეს არ მოხდა სანქტ-პეტერბურგში, ეს არ მოხდა რუსეთის რომელიმე ქალაქში, არამედ საქართველოში და შეიძლება იყო პატარა ესეთი შურის მომენტი, რომ არ უნდოდათ ამ არქიტექტორის ვინაობის გამხელა. შემდეგ უკვე მას მოყვა ძალიან ბევრი იაპონურ გაზეთებში, იტალიურ დომუსში, ძალიან ბევრ ჟურნალში. ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვან ძეგლად და არქიტექტურულ ღირსშესანიშნაობად ითვლება მსოფლიოში. აღიარებულია საერთაშორისო მასშტაბით. ორი 2007-8 წელს საქართველოს ბანკმა შეისყიდა
შენობა, როგორც თავისათავად ოფისისთვის და დაიწყო მისი რეკონსტრუქცია თუ ადაპტაცია. ბატონ გიორგი ჩახავას არჩენილი აქვს წერილი, სადაც ის ზუსტად აღწერს, როგორ უნდა მოხდეს შენობის მოვლა პატრონობა და ეს მისი მოთხოვნებით მაქსიმალურად იყო გათვალისწინებული. ჩვენ მაშინ ერთ-ერთ ავტორთან და ზურაბ ჯალაღანიასთან ერთად დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და ყველაზე მთავარი ის იყო რომ ფუნქცია მაშინ თავის დროზე საბჭოთა კავშირის დროს ჰქონდა სხვა. როდესაც ბანკი შემოვიდა ხა და ბანკის სათავო ოფისი უნდა ყოფილიყო, აქ ფუნქციას გაართულა საქმე, იმიტომ რომ დაახლოებით 1000 ადამიანს უნდა ემოძრავა ამ შენობაში და მით უმეტეს ეს შენობა თვითონ იმდენად უნიკალურია და სამ კოშკზე არის განვითარებული და იაპონელებმა ამ შენობას თავის წიგნებში შეიტანეს როგორც იაპონური მეტაბოლიზმი, ანუ მეტაბოლიზმი რა არის? პატარა ცირე ფორმების სივრცეში განვითარება და დაახლოებით ხიზს გავსად, ამიტომ ქონდა ძალიან პატარა შეხება მიწასთან და ჩვენ აღმოვაჩინეთ აქ იყოს ძველი სარდაფი და თქვით რომ იმის მაგივრად რომ ამ ეს კოშკები დატვირთულიყო, როგორ შეიძლება და ამ შენობაში მოხვედრილიყავით. და კონცეფცია ზუსტად ამ კუბის, აი მაქედან დაიბადა, ბატონ ზურაბსაც რომ ვესაუბრეთ, რომ აგვეღო ერთ-ერთი კოშკის პერიმეტრი, ამოგვეჭრა ზუსტად თითქოს და აქ რაღაცა როდესღაც უნდა გაჩენილიყო ახალი მოცულობა და პირიქით ჩავედით ამ შენობაში და ზუსტად ის კონცეფცია, რაც თავის დროზე ავტორებს ჰქონდათ, ზუსტად ეს მეტაბოლიზმი, გამოვიყენეთ უკვე ინტერიერში, აი აქაც ხედავთ, რომ იატაკი კედელზე გადადის ქვა ხალიჩა და ბევრი რამე ზუსტად ამ კონცეფციაზე აწყობილი თავიდან ბოლომდე. შენობაში მოხდით, მივხვდით, რომ თვითონ არქიტექტურულად და კონსტრუქციულად იმდენად უნიკალურად არის გადაწყვეტილი, იმ დროისთვის 1975 წელია. დღეს ჭირს ეს შენობების აშენება და მაშინ ანუ იმდენად რთული იყო იმ დროს თან სამზადოებში ესეთი შენობის დადგმა, ესეთი ამბიციური და ძალიან დიდი რისკი გაწიეს თავის დროზე არქიტექტორმა და აი შიგნით რომ მოხდით, მაშინ მივხვდით რა შენობასთან მქონდა კავშირი. ანალოგი ამ შენობისა არ არსებობს. ეს არის უნიკალური შენობა და ძალიან მართლა საქართველოსთვის სამაყო შენობა და ამ შენობით ჩვენ წავდგებით სოფლიო არქიტექტურულ რუკაზე.